ბევრჯერ მიფიქრია და მithქვამს კიდევაც, რომ წალენჩიხელი ვარ და ჩემში ბორგავს ბუნათესავე სულით ერთ-ერთი მკრანელის მეფე. სასუქად დამარხული ფიქრებს გაურბოდა. ვიღაცა კიოდა, ვიღაცას ტკიოდა. ნუ თუ ვერ გაგიგეს, რომ ასე გტკიოდა და მაინც ფიქრობდი შენისად სხვებზე. ცუთი სოფელში ბრად მოავლინე, მას ხომ გაჩენა არ უთხოვია, ნუნდოდა ცხოვრება წამების გარეშე და არა სიცოცხლე ცხოვრების გარეშე. ვარსკვლავი ჩემი, ვიხილე ცაზე, თვალი ჩამიკრა გრძნობების ზღვაზე, დღელავსეს გული გრძნობებით სავსე, სიყვარულს ნათლობდი მე მთელი ღამე. ვარსკვლავი ჩემი დაენთო ცაზე, შენსკენ სავალ გზებს მინათებს მთვარე, შენსკენ იმედით ვიშველებე ხელებს, რომ არ გამწირო დამქვეყნად ასე. ვარსკვლავი ჩემი გვარდება ტბაში და გრძნობა მასში სავსეა დარდით. მე ვიცირები დამთმის მორევში და მონადირეების გულევ გრძნობებში. არ მინდა მარტო ოცნებამ რომ მართოს და ცხოვრებამ თუ იარაღოდ მაფრთხოს ღამე შუქი სავსე მთვარის და სურვილი ერთად ყოფნის. არ მინდა არა ცხოვრებამ მაფრთხოს და მარტო ოცნებამ მართოს. ცხოვრების შინი ნათელი ლაღი უფალო ღმერთო ამას გევედრები. ფიქრებზე ვფიქრობ, დარდებზე ვდარდობ, ვფიქრობ და ვდარდობ, რატო ვარ მარტო და რა ხარ მარტო, მეტყვი შენ ამ დროს. უბრალოდ მეტყვი, რა იცი რას ვგრძნობ. სიცოცხლე ერთი, ცხოვრობ შენ ერთხელ, წამებში შეცვლილი ცხოვრება ერთხელ. ეს რეზიდენტი ჩემს წარმოსახვით და მეორე მესთან საუბარია. მარტო სული მარტო, გირცვის ისევ მარტო, წამით იყო მარტო, არ მოვკალი ვნანობ. იქნებ ნანობს ისიც, როცა რჩება მარტო, მას სიცოცხლე მარტო, არ უნდოდა მარტო, მარტო სული მარტო, გირცვის ისევ მარტო, დაიქანცა ვატყობ, დანებებას ლამობს. და აო გიო. ვმოგზაურობ ისევ ასტრალში, ჩემი ოცნების ლაბირინთებში, შთაგონების ფიქრთა კალთაში, ოკეანის ჰორიზონტს მიღმა, მოლივლივე ფერთა გამაში, მზე ჩავიდა წყალთან კამათში, ჰარმონიულ მელოდიის რიტმებში, ჩემი სული ცეკვავს, გადის, ცელქობს როგორც ბავშვი. Skyline in my life, I fly in the sky, my soul makes me fly, emotion brings me bright. მჟადო თუთა დალმა თხოზულ მისი თუ შარა პიჯის თუთარჩელას ლანტის მეუნს მოგონება მაღალობაში.. დღეს დავწერეთ მე და ჩემმა ბიძაშვილმა აღდგომას და მიყვარს ბუნების შტრიხების ჩასმა. და ვიფიქროთ თვალინდელ დღეზე. ეს ხომ წამია წუთი სოფელში. ნუ დაუყვებით გზას დაღმართისკენ, მწვერვალებშია გამოსავალი. ვიცხოვროთ ისე, როგორც გულს უნდა, ბრუნავს და მიდის დროის ბორბალი. სიყვარულისთვის თავდაცვილი ბრძოლა, ეს არის ცხოვრების ამოსავალი. საუკუნეებს გაუწყო მადლმა, რომელსაც უქმნის ყოველ დღე ღმერთი, დადუმებული მდერი და ბერი გამოაფხიზლა მონასტრის ძაღლმა. ადამიანის ბუნებას დღითი დღე უჭირს სულიერი სამყაროს აღქმა, მატერიალური კეთილდღეობისთვის დააკნინა და გაცვალა ხალხმა. მზის სიდიადე გვავსებს სიცოცხლით, ბუნების ფერებს მსხივად ევლება, ცხოვრებისეულ დაკიდულ ჩანჩქერს სისასტკელის კარი ეკლება. კაცობრიობა მთვარის გლანცს ხედავს, შესხუდული აქვს სამყაროს აღქმა. რადგან მზის სიდიადესაც კი გაბნელებს მატერიალური ლაქა. და მინდა ესეთი პატარა ჩანახატით დაგემშვიდობოთ. მინდა ცხოვრებას დაღვიძღა საქმე. სისხლის სამართლის 115 მუხლით. მუხლი ითვალისწინებს თვითმკვლელობამდე მიყვანას და უპასუხე მხარეს მეველი მსჯავრდებულის სკამზე. მე არ მეღირსა ჩემი დამცველი და სასამართლომ მომცა სასჯელი. მე მომისაჯეს უფრთოდ გაფრენა და ეს აღმოჩნდა ჩემი სასჯელი. მადლობა..